ჩანზე ფიქრებს ბედავსკული თავხეთი. ქართველ მომღერლებს კონკურენტი გამოუჩნდათ. ზუზუ ამღერდა, მას მერე რაც კარიერული პაუზა აიღო და მოსკოვსა და კიევს მოსალოდნელი პროექტების იმედით ესტუმრა საქართველოში დაბრუნებულმა, ადგა და სიმღერა ჩაწერა. მხიარული რომანის სადგეზება 21 საუკუნეში ასე ჟღერს: რა იქნება შენს მახლობლად ეცვიხო, შენს ეზოში გადარგული ხევიხო. პირველად არ ვიცი რა ვთქვა მე, მაგრამ კი, ეს მხიარული რომანი ყველამთვის ცაბაძე კლასიკა უკვე პრინციპში. სამნერვიულობ გავბედე და ჩავწერე. იცი რა არის, ყველაფერი რუსულ სიტყვას ვიხმარო საკულტში. პაუზა მაქვს პირველად ცხოვრებაში, მეორე ეხა დენჯერ ვთქვი, მაგრამ გავმეორდები. მეორე კურსიდან მიიღებენ, მაგრამ ეხლა მაქვს ძალიან სიტყვაოსებს და გადავდგი რაღაც ნაბიჯები. არ მიყვარს დეპრესია, არ მიყვარს სევდა, მაგრამ ეს გროვდება ადამიანში და ეს ამ სიმღერამ სულ არ მაინტერესებს და მოგეწონებოდა თუ არა. დამხანა, ასე ვთქვა, ჩემ მდგომარეობა და ეხლა უკვე მაქ ის მომენტი, რომ თუ მოეწონება თუ ვქნები ბედნიერი. ზუზუს სიმღერის პრემიერა რადიო არ დაიდარდოში შედგა. მსახიობი საკმაოდ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ დაგვიბრუნდა, ბევრი გეგმით და დიდი იმედებით. ბევრი კოლეგის არ იყო ძალების საზღვარგარეთსა და მოსკოვსა და კიევში არაერთ გასაუბრებაზე იყო და რამდენიმე არაქართული პროექტის იმედიც აქვს. სინჯის დონეზეა, საჩესაი კოტეთოლორ დავა ჩემი მეგობარი, ვინც გაუშვა მოსკოვში, ეს ქალბატონიანუს აგენტი იქ ცხოვრობს. ძალიან მაგარი გოგოა და ძალიან რაღაცა ამომიჩენა კარგი გაგებით და ხა მოვიდა ძალიან მაგარი სინჯი და ჩამეწერა ინგლისურად. მე ის თაობაა, ვინც კარგად ინგლისური არის და ჩავწერე ნაგლი მაინც რუსულად და მაინც გადავაგზავნე. ნახოთ, ველოდები პასუხს ხა და თუ გამოვიდა ძალიან მაგარი პროექტი. აი მარტოა იცი როგორ. ბოლო პერიოდში ზუზუ ქართულ ტელესივრცეში დიდი პოპულარობით სარგებლობდა. ის ჩემი ცოლის დაქალებში კატოს პირველ ქმარს ასახიერებდა. თუმცა როგორც თავად ამბობს, როლმა საკუთარი თავი უკვე ამოწურა. ამას მათრო შენს მახლობლად ამოვწურეთ მე და ჩემი ცოლის დაქალებმა ერთმანეთ. ეს იმას არნიშნავს, რომ ძალიან მიყვარს ეს ხალხი, ჩემი მეგობრები არიან, ძალიან მაგრები არიან, მაგრამ რაღაცა იწყება, რაღაცა მთავრდება. ამას მათრო შენს მახლობლად. სხვადასხვა ზუზუ სერიალს სწორედ მაშინ გამოეთიშა, როდესაც ფილმში დიდი გადანაცვლებების ეტაპი დაიწყო. დატოს როლზე კვლავ ნინო გაჩეჩილაძე დაბრუნდა. ლელა მებურიშვილი კი იმედის შუადღეში გადაბარგდა. სხვა რა გთხოვო? პირველ რიგში ძალიან გამიგვირდა მადგან. მეორე რიგში ჩემი მეგობარია ნინო, ყველა მიცის და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ვიცი როგორ ესიამონა. და სხვათა შორის ძალიან ადამიანურად, ახლა ნინოს სამაღლებას არ ვაპირებ, ძალიან ადამიანურად ლელასთან ისე შეეცოდა ცუდი სიტყვა, მაგრამ არ ესიამონა ეს ახლა ლელას გაშვება, მაგრამ თავის შეშვება ესიამონა. შენზე ფიქრებს ბედავსკული თავხეთი. ზუზუ სატელევიზიო სივრციდან დროებით გაუჩინარებულია. სამაგიეროდ მისი დებიუტი რადიო სივრცეში სად გეძებოდი შედგა, მაგრამ მსახიობი როგორც ჩანს მთლად გამომღერლებასაც არ აპირებს და სულ მალე იქნებ ახალ არაქართულ პროექტებშიც კი ვნახოთ. რა იქნება შენს მახლობლად ეცვიხო, შენს ეზოში გადარგული ხევი ხო?